დღეს ვარ ოპტიმისტურად განწყობილი, იმიტომ რომ მე მგონია რომ დღეს საქართველოს ყავს ძალიან ბევრი მეგობარი და ზუსტად აი იმ ხალხს, რომელიც ამდენ ხანია დგას ქუჩაში, აი მათ კონკრეტულად აი ამ ადამიანებს, იმ ადამიანებს, რომელიც არ ვიღლებით, რომლებიც ვიბრძვით, რომლებიც ერთმანეთს გვერდში უდგავართ, ვიცავთ ერთმანეთს, ხო, ვიცით ძალიან რთულია ეს ყველაფერი და ძალიან რთულ გზას გავდივართ. ჩვენ ყავს ძალიან ბევრი მეგობარი ამერიკაშიც, ევროპაშიც, ჩვენი ბრძოლით არიან აღფრთოვანებულები და მე მგონია რომ ძალიან დიდი შანსები გვაქვს რომ ეს ბრძოლა დავასრულოთ გამარჯვებით, ჯერა უბრალოდ ამ გამარჯვებას, სხვა შემთხვევაში ხარ უარ გჯეროდეს გამარჯვების, უარ იქნები ესეთი აქტიური. ამიტომ მაინც მგონია ევროპის ნაწილი, ევროკავშირის ნაწილი და მგონია რომ აი 10 წელიწადში ალბათ რაღაცა ისეთებზე ვილაპარაკებთ რაღაცა ისეთ თემებზე, რომელიც ალბათ შეიძლება მე გამეცინოს და გამახსენდეს, რაზე ვლაპარაკობდი იქამდე. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ არის დიდი შანსი იმისა, რომ ასევე რომ თუ ჩვენ არ გავერთიანდებით და თუ ჩვენ არ მოვინდომებთ, ხომ ჩვენი ქვეყანა დადგეს დიდი განსაცდელის წინაშე. ესეც ასეა. ამიტომ ჩვენც უნდა მოვინდომოთ, ჩვენს ხელშია და მთავარი არის ალბათ რომ არ დაგვაუწყდეს რისთვის ვიბრძვით. დანარჩენ სხვას, იმ კამათს, იმ დაპირისპირებას, იმ რაღაცა უსიამოვნო, რა ვიცი, არგუმენტების გაცვლას აზრი არ აქვს. არავის არ უნდა დავაყოფინოთ თავი, უნდა ვიყოთ ერთად, უნდა ვიმუშაოთ ერთად, უნდა ვიბრძოლოთ ერთად და შემდეგ უკვე ამ ბრძოლას რო გავიმარჯვოთ, მერე ვარჩიოთ ერთმანეთში საქმე. აი ეს არის ალბათ ყველაზე მთავარი.